Sa Constitucija ცვლილებებთან დაკავშირებით ვენეციის კომისიის საბოლოო დასკვნის დალუდებისკენ მართულ გუნდს მოუწოდებს საპარლამენტო ოპოზიციას. Პოლიტიკური სუბიექტები ფიქრობენ, რომ მართულ პარტიას ეშინია სამართლიანი არჩევნების და ამიტომ არ ცვლის მაჟორიტარულ სისტემას. მათი თქმით, ჯანი ბუკიკიოს პოზიცია ცხადყოფს, რომ კონსტიტუცია საერთაშორისო დონეზე არალეგიტიმური გახდება და საერთაშორისო ორგანიზაციებში დატოვებს შთაბეჭდილებას, რომ ვიზა ლიბერალიზაციიდან მეორე დღეს ქვეყანა ავტოკრატიისკენ წავიდა. Ამ რეალობამ, რომელიც შეიქმნა საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, წარმოაჩინა სამი ძირითადი რამ: ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა ერთპარტიული კონსტიტუციის მიღება. ეს კეთდება იმისათვის, რომ ხელისუფლებაში დარჩეს ისე და ისე მაჟორიტარული სისტემის წყალობი. ქართულმა ოცნებამ პრაქტიკულად ამ ნაბიჯით განაცხადა, რომ მას ეშინია სამართლიანი არჩევნები. თუ არა მაჟორიტარული სისტემა, მაშინ ის ხელისუფლებას დაკარგავს. მესამე, რისი დემონსტრირებაც მოახდინა ქართულმა ოცნებამ, ქვეყანა დიდი ნაბიჯებით მიდის ავტოკრატიისკენ. ხელისუფლების სრული უზურპაცია ხდება, რადგან ქვეყანაში იქნება ვითარება, როდესაც არჩევნებით ხელისუფლება უბრალოდ ვეღარ შეიცვლება. ჩვენ კიდევ ერთხელ ვენეციის კომისიას ერთად მოუწოდებ, რომ შეაჩერონ მესამე მოსმენით მიღება მანამ, სანამ ვენეციის კომისიის ხდომა არ ჩატარდება, არ იქნება გამოტანილი ის ცვლილებები, რაც ცვლილებებიც აუცილებელი არის. მით უმეტეს იმ ფონზე, რომელსაც არასამთავრობო ორგანიზაციებმაც მიმართეს ვენეციის კომისიას და ამ რეკომენდაციების შემდგომ დაიწყოს უკვე განხილვის საკითხი და დაბრუნდეს მეორე მოსმენით განხილვაზე და მოხდეს შეჯერება ყველა პოლიტიკურ პარტიასთან და საზოგადოებასთან იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდეს კონსენსუსის გზით საქართველოს კონსტიტუციის მიღება.